ხორვატიაში გაერთიანებული ოპოზიციის ნაწილმა საზოგადოებას საქართველოს თავმჯდომარეობისა და მაჟორიტარობის კანდიდატები წარუდგინა ლიდერებმა ამ ომრჩევლებს მხარდაჭერისგან მოწოდეს. მომავალი არის კოალიციის ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობა ქვეყანაში უნდა დამთავრდეს. ისევე როგორც უნდა დამთავრდეს ასეთი მართველობა რეგიონებში, განსაკუთრებით 2 ოქტომბრიდან დაიწყება ამ ქვეყანაში ოლიგარქიის დემონტაჟი. მომავალი არის კოალიციის და ჩვენ გვინდა ვანახოთ ფოთის მაგალითზე კოალიციის მართველობის ნიმუში. კი ბატონო, კოალიცია შეიძლება ბევრ ჯელობას ნიშნავს, მაგრამ ქართული ანდაზაა 100-ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი. ზუსტად ეს არის კოალიციის პრინციპი. ჩვენ ერთიანი მაჟორიტარები წარუდგინეთ დღეს ფოთელებს და სულ მალე კოალიციურ მთავრობასაც, ქალაქის მთავრობასაც წარუდგენთ, იმიტომ რომ ღმაც წამს, რომ სწორედ კოალიციით შევძლებთ ჩვენ ამ პრობლემების დაძლევას, რომელიც აქ არის დაგროვილი. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის სწრაფად და ეს შესაძლებელია ერთ წელიწადში, აი ეს დაგროვილი თემები დაიხუროს, ანუ კანალიზაციის და შესაბამისად ასფალტის საფარის და ძირითადი ინფრასტრუქტურის. შემდეგ უკვე შეიძლება განვითარებაზე ლაპარაკი. ეხლა ამ წუთას პირველი ამოცანა ამ ქალაქში არის ის, რომ სწრაფად დავასრულოთ დაუსრულებელი ჯოჯოხეთად ქცეული არ გაკეთებული საქმეები, რომლებიც ესე ერთ წრეზე ტრიალებენ და მხოლოდ ფული იკარგება და ფული იფლანგება და არაფერი არ გამოდის. აი ეს არის პირველი გადაუდებელი ქირურგიული საქმე, რაც არის გასაკეთებელი. დანარჩენი არის ინვესტიციების მოზიდვა, ქალაქის განვითარება და შესაბამისად ბინადჩვენებლობის დაწყება, რომელიც დღეს პრაქტიკულად ნულის ტოლია, იმიტომ რომ ბინადჩვენებლობა არის ინდიკატორი განვითარების, სადაც ჩნდება ბინები, სადაც არის მოთხოვნა ბინებზე, იქ არის განვითარება. ეს არის ამის უტყვარი მაჩვენებელი. დღეს ფოთში პრაქტიკულად ნული, არც ერთი ბინა არ ჩნდება. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ განვითარება შეფერხებულია. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი რეფერენდუმი, რომ განვითარება დაიწყოს ფოთში და დაიწყოს მთელ ქვეყანაში. ცალკე აღებული ეს ვერ მოხდება ფოთში, ამიტომ მნიშვნელოვანია ყველა მოვიდეთ რეფერენდუმზე. ხმამივცეთ ახალ კოალიციას, ხმამივცეთ კოალიციურ მართველობას და წარსულს ჩავაბაროთ ოლიგარქია, როგორც ყველაზე სამარცხვინო მართველობის ფორმა. გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ამ ომრჩევლებმა რეფერენდუმზე მხარი უნდა დაუჭირონ მათ ან სხვა ნებისმიერ კანდიდატს გარდა მართველი გუნდისა. არაეფექტური მუშაობით, ერთ კაცზე ჩამოკიდებული გადაწყვეტილებებით.